და მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ Kazuxa Films. აი დაგიბრუნდით ისევ. ცოტა პატარა პაუზა გამოგვივიდა, მაგრამ ნუ ზოგჯერ საჭიროა პაუზების გაკეთება, რათა დავისვენოთ, ცოტა გადავიტანოთ ყურადღება სხვა რაღაცებზე. დღეს გვექნება ძალიან საინტერესო ეპიზოდი, როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, უინტერესო ეპიზოდები ჩვენ არ გვაქვს. Да, саварауდოთ დღეს გვეყოლება ძალიან მაგარი ადამიანი, სტუმარი. Იმედი მაქვს, რომ მოხერხდება მაგის ნახვა. Да, რა თქმა უნდა, ბიჭებთანაც მივალთ რაღაც ფოტოები არის გასამთავრებელი, გასაკეთებელი. Да, ნახავთ რა სტადიაში არის მოტოტექნიკა. Могет дарчить ჩვენთან და ხო არ დამავიწყდეს. Минда аутсебат მოვიკითხო ის ადამიანები, ის ემიგრანტები, რომლებიც გვიყურებენ უცხო ერთიდან, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა ყველას იმისთვის, რომ სიგურჩი მიდგახართ, რა ვიცი. ამერიკა, რუსეთი, გერმანია, რა ვიცი, ძალიან ბევრი ახლა ადამიანები რო ჩამოთვალა, ძალიან გამწყობა, რომ ვიღაცა გამოიჩეს რა. ამიტომ ამიტომ თავს შევიკავებ და უბრალოდ მინდა რომ მოგიკითხოთ და ძალიან გვიყვარხართ და ყოველთვის გვენატრებით. ალბათ მიხვდებით ვიზე ვიზახი. კი, თქვენზე, ნამდვილად თქვენზე ვიზახი. Да, რა ვიცი, მალე შევხვედრილიყავით, მალე მოიწეს ეს რაღაცა სისულელე დეგენერატობა, პანდემია, რომ ერთმანეთს ჩავეხუტოთ გემრიელად და მოტოციკლეტით ვიკატავოთ, ან თუნდაც რაღაცა გავერთოთ. მოკლედ, დარჩი ჩვენთან და მალე დაგიბრუნდებით ახალი რამე რუმეებით. არ მეგობრობ თქვენთან. რა თმინდა რა აწი? კი რა შევი კალბატოს. მინდა რენ კომპლექტი. ჩამოვიდა რა? ჩამოვიდა. ო, და ეხლა უშვით ყოლაფს. რა თუ პრობლემა ხონდა რამე? ო პრობლემა, ნუ აი ნემსი არ იყო თავისი, აი ორი ნემსი. ეს არის თავისი ხარლები, ეს ეხენა. დაუმოტეს რაღაცა ის. ეს წვრილი ნემსია, ხო? შეიძლება შედიოდა. შეიძლება დაუყენეს, არ ვიცი. ბატონო, აი შეიძლება ეყინა, არ უნდა იყოს შეიძლება იყოს. აი ესეთი უნდა იყოს. ბოქსვანიო. ხო. მე აი ეს პატარა ეს რეზინებიც უნდა იყინოს აი. ესეთი. არ კარგავს, არც ერთი. ვა. საინტერესოა. ეს და დაიშალა. ჩო, როგორია? არის? დაიშალებელია, ვინ შეიძლება ეს? აი ამისია. ჰა? არის თქვენს.
დავადო ხელი. არა არა. ჰა? არა არა. აი, სმის. აი. აი. ა, დონჯო. არის და და დაშვილია შეგვიძლია. და რამოს. ცოტა ხანში ნახავთ აი ეს რკინის კონსტრუქცია რა იქნება ბოლოს. მოკლედ ახალი პროექტი ჩდება, რომელსაც აკეთებს ირაკლი. რა უცებად შემოგთავაზებ თან ყველაფერს. ეს საინტერესოა ახალი მოტოსო ახალი. ოღონდ ეს არის ძველი არის, ომის დროინდელი, 1950. მაგრამ ნახოთ თუ რა გამოვა რა. არა ბატონო დავით. ბატონო დავით, მიესალმეთ. აი, ვეუნები რომ აი ამიდან რა გამოვა რა, აი ამ რაღაცა მეტალისგან რა. საბოლოო ვარიანტი რა იქნება ამის. რაი რა საიძე გახვედი იაპონიაში? ის გავიდა ერთი მომყავდა იმიტომ იაპონიაში. საბურავზე არ ეტყობა რომ ისა რა, ბილო შავი როა. აბა ჰე. კაცი გაიჩიტა დო. ნახე რა. იმე. გაიძულა ვიცია არ ჩოვე. არ ვასო. იმე. დათო გაიძულა, დათო ვიცი. დათო. გაიძულა ვიცი. ვა, სიო. რაიამე. ეთან არის რა. ჰა? სიო. დავა ხარ. ა, იღე. რასო ვიცია? რასო? ბევრი რაღაცა რო იცის მოდი. ნუ არაფერი, მაგრამ იცის ბევრი რაღაცა იცის. აა? გატყუებთ. აჰა, მოკლედ ჩვენი სტუმრებიც ჩამოვიდნენ. ბატონი პატო მიესალმეთ. ბატონი ჯენგო. ბენგ. აა, ესე ვათვალიერებთ მოტოებს და ვარდი ამბებში რა. აა, ჯა. აუ რა დაო ჩემი და მაგარი ფოტოა ბიჭო რა დაო აუ საო მართლა ეს რაღაცა ფოტოგრაფიის ისერი გააკეთეთ იცამლები ჩო ინათლები შენ უკვე იცამლები ვაი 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 ტოცი ფული რო რაღაცები წავწა ვიეცო და მაგრამ შენი ზომა აი მინაცვეჩი დაჭე მე დიდი ასუხა ახალს რო ის მე ამას ბიჭო გი მართლა მაგრა გიხდება იმენა ბაიკერი არა ჯენგო ბაიცე გიდახიათ? მარტო ჩვენთან არის ჯენგო ბაიცე. დედა ცხოველია ცხ.
გაზდათ ისიც ჯენგო. მესამეზე პრაფუქსო გასუკეთებს იქაი. არა, არა, ამიტომ მე იკატაო რა. Просто ის გადაწიენა ეგას. Jengo, ამი შედი. ეგარ. ბასი თუ იყიდი? ეს. აი. დადგა კალბი. დადგა კალბი. დადგა. აჰა. ეხა ბატონი ირაკლი დაქოქავს. მე რეგულიროკა. აი, ნახე როგორი ქოქება. აბა როგორი ქოქება. აი, აბა. приезжаю, а? Он не заглохнет, просто, ну, может, холостые не будут работать. Кто не хочет, холостые поставлю. Давай, зови тогда. Холостые, поставь тебе холостые пока. Как? Холостые из ходы или мучалось. Он что-то... Как? Что-то просто гадское. რა თქმა უნდა. ფილოსოფ, მეგობრები თუ არიან ესე? ეგრეა ნამდვილად. მოკლედ ჯიგრებოდა კარგო ხალხო. იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვლოგი. ჩვენი სტუმრები ჯენგო და პატო. და რა ვიცი რა. დავცხებ წაწი უკვე ახალ ვლოგებს. ვეცდები რომ მალე-მალე დავდო და მალე-მალე გადავიღო და მალე-მალე და მოკლედ ესე რა, შემდეგ ეპიზოდამდე გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი, მაგრამ გაასწორებთ მაგითი და
ერთი კითხვა მაქვს თქვენთან რა. Honda Goldwing-ი თუ იცით, დაწერეთ მაგაზე ინფორმაცია. მოგწონთ, არ მოგწონთ. და ვაფშე რა ყველაფერი რა. დიდი მადლობა რომ გიყურეთ. აბა კარგად.